Justiciis umarles sabjoshi uzenaesi sasamartlos mosamartleobis kandidattan sakonstitutsio sasamartlos tamjdomare Zaza Tavadzestan gasaobreba mimdinareobs. Tavadze atskhadebs rom ak maqopilebs motkhovnebs imisatvis rom uzenaes sasamartloshi uvadot gamtsestes. Kitkhvaze ratom gadaqvita sakonstitutsio sasamartlodan uzenaes sasamartloshi gadatsla, Tavadzem ganmarta rom sistema mistvis utsqo ar aris. 20 წელია მე მაქვს სპეციალურად მუშაობის გამოცდილება აქედან 9 წელი საკონსტიტუციო სასამართლოში და მანამდე აღმასრულებელი ხელისუფლების სხვადასხვა თანამდებობებში. შესაბამისად, მე სრულიად ვაკმაყოფილებ იმ სტანდარტს და იმ მოცემულებებს, რაც განსაზღვრულია უზენაესი სასამართლოს მოსამართლისათვის. ეს არ გახლავთ ჩემთვის უცხო სისტემა. მოგეხსენებათ, სასამართლო ხელისუფლებას ქმნის საკონსტიტუციო სასამართლო საერთო სასამართლოებთან ერთად. ამიტომ ჩემი იმ შემთხვევაში თუ კომისიის მოთხოვნებს მე დავაკმაყოფილებ, ამ შემთხვევაში კომისიას გულისხმობ უმაღლეს საბჭოს იუსტიციისას და შემდეგ პარლამენტის მიერ მხარდაჭერილი ვიქნები, მე ვფიქრობ, რომ თავს გავართმევ იმ გამოწვევებს, რომელიც არსებობს დღეს სასამართლოს წინაშე, გულისხმობ საერთო სასამართლოს.